Коалиция Злиери Сакартвелоствис Саарчевнот Бидина Иванишвилис ყოფილ адвокаттан ითანამშრომლებს ლაპარაკი ორგანიზაცია GeoCase-ზე, რომლის ხელმძღვანელიც Бидина Иванишвилис ყოფილი адвокаты Димитрий Ყიფიანია. Коалициაში შემავალი ლელოს ლიდერის მამუკა ხაზარაძის განმარტებით თანამშრომლობა საჭიროა გუნდისთვის Злиери Саарчевно გეგმის მოსამზადებლად. თუმცა ხაზარაძე აზუსტებს იმასაც, რომ ეს თანამშრომლობა შესაძლოა კიდევ უფრო მჭიდრო გახდეს. Раз გულისხმობს ეს გახდება თუ არა ყიფიანის ორგანიზაცია კოალიციის წევრი და მიიღებს თუ არა არჩევნებში მონაწილეობას, ამ გეგმებზე ქეთი ნადიბაიძე მიცის უფრო მეტი და ახლა პირდაპირ ეთერში მოგვიყვება. Амис შესახებ ჩვენ ვკითხეთ ვიქტორ ყიფიანსაც და ვკითხეთ ამ ოპოზიციური პლატფორმის ლიდერებსაც, მამუკა ხაზარაძე ამბობს, რომ მათი თანამშრომლობა უპირველეს ყოვლისა შემოიფარგლება პროფესიონალური და პროფესიული დახმარებით და თანამშრომლობით ქვეყნის განვითარების გეგმის და პროგრამის შესადგენად და შესაქმნელად. რაც შეეხება კითხვას, იქნებიან თუ არა ვიქტორ ყიფიანი და მისი კოლეგები პარტიულ სიაში, ხაზარაძე ამბობს, რომ ჯერ ამაზე საუბარი ნაადრევია. თავად ყიფიანმა კი მედიის კითხვებზე საპასუხოდ განგვიცხადა, რომ ის და მისი კოლეგები არ იქნებიან პარტიულ სიაში და რომ მათი მიზანი არის პროფესიონალური და პროფესიული დახმარების გაწევა ამ ოპოზიციური პლატფორმისთვის. ამ პლატფორმას უერთდება ასევე ამ ორგანიზაციის ანალიტიკური ცენტრის კიდევ ერთი წევრი, გენშტაბის მყოფილი უფროსი ვახტანგ კაპანაძე. ყველა შემთხვევაში, როგორც არ უნდა გაგრძელდეს თანამშრომლობა, დღეს დღევანდელი ბრიფინგის მონაწილეები თანხმდებიან იმაზე, რომ დღეს ქვეყანას ჭირდება ცვლილებები. ქართული ოცნება 26-ში იქნება გასტუმრებული სამარცხვინო მთავრობა ჩვენი ხელისუფლებიდან და 27-დან ჩვენ კონკრეტულად გვექნება ის გეგმა, რომლითაც განახორციელებთ ამ ქვეყნის ძალიან სწრაფ ზრდას, ევროკავშირში ინტეგრაციას, ეკონომიკურ ზრდას. საარჩევნო სიაზე საუბარი არის ძალიან ადრე. ჩვენ პირველ რიგში გვინდა, რომ საქმე ვაჩვენოთ ჩვენ მოქალაქეებს და მომრჩეველს და საარჩევნო სიაზე წარმოდგეთ, თორსა ამის დრო მოვა. კიდევ ვიმეორებ, დღეს არაფერის მსგავსი საუბარი არ არის, ჩვენ ფართოვდებით, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და ჩვენ გვიერთებიან ძალიან საინტერესო ადამიანები. არა, თქვენ არ ვერც მე და ვერც ჩვენ კოლეგებს ვერ იხილავთ პარტიულ სიაში. ჩვენ თქვი ძალიან მოკლეზე, რომ ქართული პოლიტიკური კულტურისთვის ძალიან იშვიათი მიდგომა არის, როდესაც შენ აზრს და ჯგუას ეკითხები შენი პოლიტიკური გაერთიანების მიღმა. ჩვენი არსებითი ამოცანა ნებისმიერი ასეთი გაერთიანების, ნებისმიერი ასეთი კონსოლიდაციის არის განახლება, ქვეყანას საჭიროების განახლებას, ქვეყანას საჭიროების გადახალისებას. ბატონ ბიძინა ივანიშვილს ბევრი სხვა საფიქარი და საზრუნავი აქვს. ალბათ ეს ფაქტი ჩემი ამგვარი გადაწყვეტილების არ არის სხვა ღირსი მისი მხრიდან განსაკუთრებული ყურადღებისა. მე ნებისმიერ შემთხვევაში არაერთხელ მითქვამს ეთერით და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, მე მადლობელი ვარ იმ ურთიერთობისა, რომელიც მასთან მქონდა მე და ჩემს ფირმას. ეს იყო რთული ურთიერთობა, ეს იყო საინტერესო, ეს იყო კომპლექსური. ამ ურთიერთობამ პირადად მე ძალიან დიდი ცოდნა, გამოცდილება და როგორ გითხრათ, იცით, ერთგვარი ამუნიციაც მომცა, რომ უკეთ გავიგო რა ხდებოდა წასულში, რა ხდება ახლა და გარკვეულწილად პრეტენზია განვასხადო თუ რა ხდება რა მოხდება მომავალში. ეს ქვეყანა საერთოა, ყველა გვინდა ჩვენი წული შევიტანოთ ამ ქვეყნის მშენებლობაში. ძალიან დიდი პრობლემების წინაშე ვდგევართ, გამომდინარე სოფლიოში მიმდინარე პროცესებიდან, რეგიონში მიმდინარე პროცესებიდან. შესაბამისად ეს ჩვენ ზადავართ, ჩვენი ცოდნა, ჩვენი გამოცდილება, რა თქმა უნდა, სხვებთან ერთად გაუზიაროთ ყველა დაინტერესებულ ორგანიზაციებს. როგორც ნახეთ, ოპოზიციურ პლატფორმას ძლიერი საქართველო უერთდება ანალიტიკური ცენტრი GeoCase, რომლის ხელმძღვანელი არის ვიქტორ ყიფიანი, საზოგადოებას ახსოვს, ის ბიძინა ივანიშვილის ყოფილი ადვოკატია. ის უერთდება ამ ოპოზიციურ პლატფორმას მის კოლეგებთან, სხვადასხვა სფეროს სპეციალისტებთან ერთად. პლატფორმის ლიდერები აცხადებენ, რომ ისინი რჩებიან კონსულტაციების პროცესში და მათი კარი ღია, რაც შეეხება სიას, რომელსაც ელოდება საზოგადოება, ოპოზიციურ ამომრჩეველი. ამ შეკითხებზე საპასუხოდ პლატფორმის ლიდერები ამბობენ, რომ ჯერ ამაზე საუბარი ნაადრევია და რომ ამის დროც უახლეს მომავალში მოვა.